პატრიარქის მზიანი ღამე დასრულდა. ბევრისთვის წარმოუდგენელი იყო, რომ ოდესმე დადგებოდა ის დღე, როდესაც ჩვენი ძვირფასი უწმიდესი და უნეტარესი ილია მეორე აღარ გვეყოლებოდა. ამ რეალობასთან შეგვება მთელს საქართველოს უჭერს. ჩვენ შევიძინეთ ზეციური მფარველი. მეოფეშიოს ეს სიტყვები იყო ამ განსაცდელის დროს მთავარი მანუგეშებელი, რამაც ბევრი დააფიქრა იმაზე, რომ პატრიარქი კვლავ გააგრძელებს საქართველოს მფარველობას და მასზე ზრუნვას ზეციური სამყაროდან. ჩვენი სტუმარია სოფელ გურჯაანის მთავარანგელოს მიქაელის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მამავაჟა სონგულაშვილი. მამავაჟა, როგორ ანუგეშებთ მორწმუნეებს, რომლებიც განიცდიან პატრიარქის დაკარგვას? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ყველას და ამავდროულად ჩვენს ეპარქიას სრულიად მართლმადებელ ადამიანს და საქართველოს სრულიად საქართველოს ჩვენს მეუფეს ექვთიმეს ჩვენს მამებს და მრევლს და რა თქმა უნდა საზღვარგარეთ მყოფ ცხოვრებ ადამიანებს ყველას და მთელ მსოფლიო მართლმადებელ სამყაროს და ესე ვიტყოდი სხვადასხვა რელიგიის კონფესიის წარმომადგენლებს ყველას უსამძიმრებ, იმიტომ რომ ჩვენი პატრიარქი ეს ახალი არ არის, ახლა ვიტყვი რომ ეს არის ეპოქალური პიროვნება. თავისი ნახევარსაუკუნოვანი პატრიარქობით მან შექმნა ეპოქა. და აი ამ ეპოქის დასასრული ეს არის ძალიან დიდი ტკივილი თითოეული ჩვენგანისთვის, რადგან ჩვენ ყველა გამოვიზარდეთ, აქ მარტო სასულიერო პირობაზე არ არის საუბარი და მღვდელმთავრობაზე, ჩვენ ყველა მრევლი ქართველი ერი გამოვიზარდეთ, დავიბადეთ და გამოვიზარდეთ პატრიარქის ეპოქაში, მოდი ესე რომ ვთქვათ. და რა ეპოქა? როგორ შეიძლება ვთქვა ახლა ეს ეპოქა? რამდენი სიტყვით და რამდენი წინადადებით შეიძლება და რამდენი დღე შეიძლება მოვანდომოთ 50 წელი შეაფასო ესე უცბად, მაგრამ ეს არის უდიდესი, დიდებული და ძალიან კარგად აღნიშნეთ, ეს იყო მისი ცხოვრება, მისი პატრიარქობა, ეს იყო მზიანი ღამე. რას ნიშნავს? რომ პატრიარქი ანუ ბევრი განსაცდელი, მაგრამ მზე ყოველთვის ჩანდა. და ეს მზე იყო პატრიარქი, ეს მზე იყო პატრიარქის მეშვეობით ქრისტე. ეს მზე იყო პატრიარქის მანუგეშებელი სიტყვა. ეს მზე იყო პატრიარქის მანუგეშებელი რწმენით სავსე სიტყვა და ყოველთვის თანადგომა და არც ერთი დრო, არც ერთი წუთი და წამი არ იყო, რომ პატრიარქი საქართველოს განდგომოდა, პატრიარქს ეღალატოს ქართველი ერისთვის, ვერც ერთი ადამიანი ამას ვერ იტყვის და ეს იყო ნამდვილად დიდებული ბუმბერაზი, ეპოქალური პიროვნება, რომლის ეპოქაც დასრულდა, თუმცა აი მეუფემ შეომაც და თქვენც აღნიშნეთ, რომ ჩვენ შევიძინეთ ზეციური მეოხი ქრისტესთან. ერი და ბერი გაგვაერთიანა მისმა უწმიდესობამ და სიცოცხლეში მის სიცოცხლის მთავარი დევიზი, ესე ვთქვათ, ეს იყო, რომ ქართველ ერს უნდა შეენარჩუნებინა ერთიანობა და ერთსულოვნება. საქართველოს ეკლესია, წარმოიდგინეთ ახლა, რომ საქართველოს ეკლესია არის დღეს ერთიანი. ეს ალბათ გადამეტებით არ ვიტყვი არაფერს, მისი უწმინდესობის სიბრძნე, სულიერება, მოთმინება, თავმდაბლობა, უბრალოება და დიდებულება ამავდროულად. რამდენადაც იყო უბრალო, იმდენად იყო დიდებული მისი უწმინდესობა, არ გადავამეტებ ამას და ეს ნათლად ჩანს, მოდი ესე ვთქვათ, დღეს რა ხდება თბილისში, რა ხდება საქართველოში, ერი და ბერი აგვატირა, ერი და ბერი გაგვაერთიანა მისმა გარდაცვალებამ და რომ ნახოთ რა ხდება სამების საპატრიარქო ტაძარში, თქვენი თვალით დაინახავს ადამიანი, რომ და რამდენს კიდე უნდა და შეიძლება ვერ ახერხებს და რამდენს კიდე დაგეგმილებს მისვლა სამძიმარზე, რომ პატივი მიაგოს, ესე ვთქვათ, ბოლო გზაზე გააცილოს და დაემშვიდობოს და მის უწმინდესობას. აუარება ზღვა ხალხი და კიდევ რამდენი ადამიანი ჩამობრძანდება, ეს იქნება საეკლესიო წარმომადგენელი უმაღლესი რანგის, ეს იქნება დიპლომატიური კორპუსი ქვეყნებიდან, რამდენი საერთაშორისო აეროპორტში შესრულდება ფრენა მისი უწმინდესობის პატივის მისაგებად, იმიტომ რომ ნახევარი საუკუნე პატარა არ არის, თან მისი უწმინდესობა იყო საოცრად დიდებული მარტო სულიერებაში არა, ეს იყო ეს დიდი ფიგურა მისი უწმინდესობა, სადაც ძალიან ბევრი შეხვედრები ჰქონდა გამართული სხვადასხვა მაღალ რანგის წარმომადგენლის პოლიტიკურ ლიდერთან, ეს იქნება პრეზიდენტებთან, ინგლისის დედოფალთან, ძალიან ბევრ ადამიანთან ჰქონდა შეხვედრა, საუბარი და რა თქმა უნდა თანამშრომლობა და ყველა იმას აღნიშნავდა მაშინაც, დღესაც, რომ მისი უწმინდესობაში ხედავდნენ ძალიან დიდ ბუმბერას პიროვნებას და მადლობა უფალს
მე ადრეც მithქვამს და ახლაც გავიმეორებ. მის უწმინდესობის სიცოცხლეშიც მithქვამს, ახლაც გავიმეორებ, აი ჩემ ბავშვობაში ყველამ გავიარეთ ვისწავლეთ ისტორია და ამ დროს ჩვენ ვისწავლეთ ოქროს ხანა და მე ბავშვობაში მithქვამს, რომ აი რა იქნებოდა აღმაშენებლის თამარის დროს, ალბათ ბავშვურად ესე რომ ოქროს ხანაში მეცხოვრა. მე ვმადლობ მაღალ ღმერთს და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და უფალს მადლობ მე რომ მე მომიწია მისი უწმინდესობის ეპოქაში ცხოვრება. მისი უწმინდესობის ეპოქაში დაბადება და გაზრდა და ჩემი თვალწინ დავინახეთ ყველამ დავინახეთ, ვისაც თვალი აქვს ხედავს, ვისაც ყური აქვს ის გაიგონებს, რომ როგორი ჩაიბარა სუდარა გადაფარებული საქართველო და საქართველოს ეკლესია მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ეპარქია თუ იყო, ძალიან ცოტა სასულიერო პირი თუ იყო და დღეს არის ეკლესია მონასტრები გამრავლებული, ახშენებული, სასულიერო პირები გამრავლებული და მრავალი სასულიერო სემინარი, აკადემია დაფუძნებული, მთარგმნელი, აი ალბათ რო ჩამოვთვალო ძალიან ბევრ შეცდომასაც დაუშვებ, გამორჩება და ძალიან ბევრი რამე შეიძლება არც ვიცი, რომ ამდენი საქმე როგორ უნდა დაიმახსოვროს ადამიანმა, რაც მისმა უწმინდესობამ 50 წლის მანძილზე შეასრულა. დიახ. ხშირად პატრიარქზე ამბობდნენ ხოლმე, რომ ის ცოცხალი წმინდანი იყო, თქვენ ალბათ გქონდათ შესაძლებლობა ამასთან მიახლების და რა განცდა და გზნობა იყო უწმინდესთან ურთიერთობა? მე თუ პატრიარქს მიმართ მაქვს სიყვარული, მე ვიტყოდი, რომ ეს არის რა თქმა უნდა მის დიდი პიროვნება, მაგრამ ჩემი მოძღვრის დამსახურება, იმიტომ რომ მე ჩემი მოძღვარი იყო პატრიარქის ტიქაროსანი, მამა რევა სიხარულძე, ახლა არქიმანდრიტი ელისე, ავჭალის ივანე ნათლისმცემლთა მონასტრის წინამძღვარი და ჩვენ ბავშვობაში, სტიქაროსნობაში ძალიან ბევრჯერ დღესასწაული არ არსებობდა და არა მარტო დღესასწაული, ძალიან უყვარდა ამ მონასტერში მობრძანება მის უწმინდესობას. ძალიან უყვარდა. მე აი ერთ რამეს გავიხსენებ. ჩემი მოძღვრის დამოკიდებულებას პატრიარქისადმი. ერთ რამეს გავიხსენებ, ჩემ რაც თვითონ მომსწრე გავხდი, რომ ახალი ტაძარი იკურთხა ზაქარი და ელისაბედის და რაღაც იატაკზე მის უწმინდესობამ თქვა, რომ ხომ არ ჯობია, ლოცვაზე იყო მობრძანებული პატრიარქი და მამა ელისეს, მამა რევაზის მაშინ ესე უთხრა, ხომ არ ჯობია რაღაც ესე გაგეკეთებინა. ლოცვა იყო, წარმოგიდგენთ, მეორე დღეს დღესასწაულია. ესე იგი, მოიყვანა ლოცვის შემდეგ ხელოსნები, მთელი ღამე მამა ელისეც იდგა, მამები, დედები, მთელი ღამე აბსოლუტურად წარმოგიდგენთ ახლა რა ხდება, ხო შეიძლება მერე გააკეთო. მთელი ღამე, ესე იგი, დღესასწაულისთვის მოამზადა იგს, რაც პატრიარქმა უთხრა, წირვაზე დილით უკვე იყო ზუსტად ისე გაკეთე, მთელი იატაკი ესე ვთქვათ, შეცვლილი იყო აბსოლუტურად. აი ეს იყო ჩემთვის უდიდესი მორჩილება. უდიდესი სიყვარულს გამოვლენ. ახლა განა ხვალდაზე რო გაიკეთებინა სიყვარულს არ გამოვლენ და დაჯერებას არ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იყო მყისიერად მისი სიყვარულის გამტარი. არის ჩემი მოძღვარი მამა ელისე და აი ესეთ რამებს რო ხედავ და ძალიან ბევრი მაქვს და აი ამან განაპირობა აი ჩემი პატრიარქისადმი უდიდესი კრძალვა და სიყვარული და მე რა თქმა უნდა გავიზარდე მეც და მე თონაც მქონდა შემხებლობა საიდან გამომდინარე სემინარიაში ვსწავლობდი ჯერ პატრიარქი მობრძანდებოდა სტიქაროსნობდი იქ და ხედავდი იმ გარემოცვას და იმ გარემოს პატრიარქის გარშემო და ვგრძნობდით თითოეული ჩვენგანი იმ უდიდეს მადლს, რასაც ვგრძნობდით ჩვენ და თითოეული ქართველი, ვისაც კი მცირეოდენ შემხებლობა ქონია და პატრიარქის წირვას დასწრებოდა. მე სემინარიაში მოგვიწია სწავლა 2008 წელს და 2012-ში დავასრულე და მისი უწმინდესობა ძალიან ხშირად და ჩემამდეც ვინც სემინარ აკადემიაში სწავლობდა ძალიან ხშირად მობრძანდებოდა მისი უწმინდესობა და უშუალო იყო მისი უწმინდესობა სემინარის სტუდენტებთან საუბარში. მე იყო ხოლმე შემთხვევა სტუდენტებს მოგვიხმობდა საპატრიარქოში რაღაც ღონისძიება იყო, არ ვავიწყდებოდით სემინარის სტუდენტები, მე თვითონ გახდით ამის თანამონაწილე და რა თქმა უნდა ჩემზე გაცილებით დიდი გამოცდილი წინა პერიოდებშიც, ვისაც დამთავრებული აქვს სემინარ აკადემია, ყველამ უკეთ იცის ჩემზე ეს ყველაფერი და როგორ არ ავიწყდებოდა, თვითონვე ეთყოდა დედა ბარბარეს ან მამა გიორგის ზვიადაძეს, რომ აი ეს სემინარიდან გადმოიყვანეთ ეს სტუდენტები. ანუ ესე იგი მამაშვილურად მხოლოდ არა, ძალიან დიდ სიბრძნეს დებდა ამ ყველაფერში, აღმზრდელობას, რომ ანუ ესე იგი არ ავიწყდებოდა და გთვლიდა, არა როგორც რაღაც პატარა რიგით სტუდენტს, არამედ დიდ პიროვნებად, იმიტომ რომ პატრიარქი ყველა ადამიანში ხედავდა უდიდეს პიროვნებას.
და ამას შენ გრძნობდი რომ შენ გაფასებდა და მე იყო ხოლმე აპატიეთა ეგ მას გეტყვით იყო ხოლმე რომ სტუდენტებთან საუბრის დროს პატრიარქი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი სვავდა კითხვას რას კითხვას ამას თქვენ როგორ ფიქრობთ აი ამ კონკრეტულ საკითხზე თქვენ რას ფიქრობთ გამოგცდიდა არა ამას აი არ იგულისხმებოდ რას ფიქრობ ამ კონკრეტულ საკითხზე თქვენ როგორ გამოიქცეოდით ეს ანუ თითქოს და დარიგებას ითხოვდა ჩვენგან და ეს იყო არის ჩემთვის იყო უდიდესი მისაბაძი და ნეტაი ჩვენ ყველა მართლაც მივბაძოთ ჩვენს უწმინდეს და აი საქართველოს ამით გაფრწყინდება. და ბოლოს თქვენ როგორც სასულიერო პირს რა გასწავლათ უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ? ალბათ რა გამოყო ძალიან რთულია. მე რა ვისწავლე ეგ არის საკითხავი. რა ვისწავლეთ? ბევრი რამე დავინახე სასწავლებლად. მისი უწმინდესო ძალიან ბევრი რამე და ცოცხალი მაგალითი არის მისი უწმინდესობა მისი გარდაცვალებითაც იქცა უდიდესი მაგალითი დღეს ვხედავთ რაც ხდება საქართველოში მე რა მასწავლა ერთი რომ ბევრი რამე დავინახეთ მაგრამ მე რა ვისწავლე ეგ უკვე მე ვერ გეტყვით რამდენად ვისწავლე და სწორად ვისწავლე გამომდის რაღაც მაგრამ მის უწმინდესობაში ალბათ აი ერთ-ერთი სწავლება რაც არის რომ რაც გინდა მოხდეს შენს თავზე შენს პიროვნულ განსასწრელი შენი ქვეყნის წინაშე არასოდეს იმედი არ უნდა დაკარგოს და ეს ადამიანმა და ეს იმედი უნდა კონდეს ღმერთის. ანუ ეს შენი იმედი უნდა იყოს ღმერთი. აი მისი უწმინდესობის ცხოვრება თვითონ არის ესე ძალიან ბევრი კომუნისტების დროს აი წარმოიდგინეთ აი მართლაც მზიანი ღამე გამოატარა მართლა სუდარა გადაფარებული იყო სახელმწიფოებრიობათაც ეკლესიის კუთხითაც სასულიერებ აი მამაუჩვენო არიცოდა ხალხმა და როგორ უნდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქზე არიცოდა თვითონ პატრიარქი იყო ესე იგი არიცოდნენ ვინ იყო კათოლიკოს პატრიარქი ან როგორ არიცოდნენ მსახურება მამაელისემ ბევრჯერ უთქვამთ ჩვენთვის რომ მსახურება ჩვენ სტიქაროსებს თვითონ გვასწავლა პატრიარქი ასწავლიდა სტიქაროსებს როგორ უნდა შეემოსათ როგორ უნდა განემოსათ როგორ უნდა ყოფილიყო საპატრიარქო წირვა და აი ეს ყველაფერი თვითონ ჩამოდიოდა ამბიონიდან და თვითონ ასწავლიდა მრევლს თავისივე სიტყვით თავისივე ქმედებით ყველაფერი აბსოლუტურად და თუ რა უნდა ვისწავლოთ ალბათ ერთ-ერთი გამოსაყოფი არის ის რომ არასოდეს არაცერთ შემთხვევაში რა დროც გინდა მოვიდეს შემოკარგებო არასოდეს არ უნდა დავკარგოთ ჩვენ იმედი ყოველთვის ეს იმედი უნდა იყოს ჩვენი დაფუძნებული ქრისტესზე და არასოდეს არ უნდა დავკარგოთ სიყვარული ღვთისა და სიყვარული სამშობლოსი და სიყვარული მოყვასისა და ერთმანეთისა. აი ჩვენ კიდევ ერთხელ გაგვაერთიანა მის მოუწმინდესობამ, რა თქმა უნდა დიდი ტკივილით, მაგრამ ეს უდიდესი გაერთიანება, ერის გაერთიანებაა და აი მისი უწმინდესობის თავის ცხოვრებისეული ანდერძად მისდევდა ესე ვთქვა თავის ქმედება რომ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენ ერთიანობა, ერთსულოვნება, ჩვენ სხვა უფლება არ გვაქვსერსა თუ ბერს, ჩვენ ისეთი მამა გვყავს. რომ და მამა ყავდა რომ ჩვენ აუცილებლად ამ ერთსულოვნების მომხრე და ამ ერთსულოვნების ყველაფერს უნდა ვაკეთებდეთ რომ არც ერთი ნიშანი არ იყოს საქართველოში რომ ჩვენ დავიყოთ ჩვენ უნდა შევძლოთ ერთიანობა ჩვენი ქვეყნის ჩვენი ეკლესიის და რა თქმა უნდა ეს ასეც იქნება მისი უწმინდესობა იქნება აი ამ ერთიანობის მეოხიდან მფარველი ქრისტეს წინაშე ამინ დიდი მადლობა მადლობა თქვენ და კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა უსამძიმრებ ყველას, უსამძიმრებ ჩვენს წმინდა სინოდს, სამღვდელოებას, სამრევლოდას, უსამძიმრებ პატრიარქის ნათლულებს, რომ ჩვენ მოგვიწია აქ ნოემბერში პატრიარქის მიზღვნილი ღონისძიება ჩავატარეთ და მე ვხედავდი უდიდეს პიროვნებას ამ ნათლულებში და დღეს დარწმუნებული ვარ, როგორ განიცდიან ეს ბავშვები მისი ნათლის პატრიარქის გარდაცვალებას და იმედი არის რომ სული უკვდავია ის მარადიულობაში გარდავიდა წმინდათა დას ჩვენ გვაქვს დიდი იმედი და ღვთის მოწყალების იმედი რომ წმინდათა დას შეუერთდა მისი უწმინდესობა და ბავშვებო პატრიარქის ნათულებო და სრულიად საქართველო და ჩვენო მრევლო ესე ვთქვათ ეკლესიის ჩვენ ყავს უდიდესი მეოხი და მფარველი ზეცაში მისი უწმინდესობის სახით ასე რომ დიდება და მადლობა უფალს ყველაფრისთვის როგორც დაუშვა უფალმა